საქველმოქმედო აქცია ახალციხეში წინასახალწლო სოციალურად დაუცველებისათვის ჯორჯიან მუზიკ პროდაქშენისა და სამცხე-ჯავახეთის სამხარეო ადმინისტრაციის პატრონაჟით საქველმოქმედო კონცერტი აქცია უკეთესი მომავლისაკენ გაიმართა. მას ადიგენის, ასპინძის, ახალციხის, ახალქალაქის, ბორჯომისა და ნინოწმინდის მუნიციპალიტეტები შეუერთდნენ. პროექტის ფარგლებში სამცხე-ჯავახეთში მცხოვრებ 21 სოციალურად დაუცველ მრავალშვილიან ოჯახს საახალწლო საჩუქრები და ტკბილეული გადაეცათ. ცნობილმა მომღერლებმა სოციალურად დაუცველი ბავშვები თავიანთი შემოქმედებით გაახალისეს. ღონისძიებას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც დაესწრნენ. საქველმოქმედო აქციის ორგანიზატორები ამბობენ, რომ მსგავსი სახის აქტივობები ქვეყნის სხვა რეგიონებშიც გაიმართება. დღევანდელი აქტივობა ძირითადად გამოიყენება იყოს სოციალურ დაუცველი ოჯახების ბავშვებისათვის, რომ ჩატარებული იყო კონცერტი ამ კონცერტთან ერთად. ყველაზე უკიდურესად გაჭირვებულებს და მრავალშვილიან ოჯახებს კიდევ ჰქონდათ გათვალისწინებული სასაჩუქრე პაკეტები, რომელიც მოიცავდა ამ ოჯახის შემადგენლობის მიხედვით თითოეულისთვის სხვადასხვა სახის ტანსაცმელსა და ტკბილეულს. მე მგონი დღევანდელი საღამო შედგა ის, რომ თითოეული ბავშვის თვალზე იყო ბედნიერისთვის და სიხარულის წრემლი. ძალიან მიხაროდა სცენაზე დგომა და მათი აპლოდისმენტების და მათი შეძახილების მოსმენა. მე მჯერა, რომ ეს არ იქნება ერთჯერადი და აუცილებლად ვესტუმრებით ხოლმე ახალციხეს და ძალიან გამიხარდება თუ ეს იქნება მიეცემა რაღაც ისეთი სახე, რომ ჩამოვალთ მე და ჩემი კოლეგები და მივიღებთ ესეთ კარგ ღონისძიებებში მონაწილეობას. ყველაფერი კარგი ღონისძიება იყო, იმღერეს, ბავშვები გაართეს და რა ვიცი, ჩვენც მოგვეწონა და გავხალისთ.